ბევრია გაჭირვებული ადამიანი. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი შეიცვლება და რამე წავა და დილაბო გათენდება და მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ არ უნდა შეეჩვიოს ადამიანი. აი მე ხშირად ვამბობ ჩემი დედის სიტყვებს, დედა გვაფრთხილებდა ჩვენ, რომ სიღარიბეს არ უნდა შეეჩვიოთ, უნდა იშრომოთ, უნდა ეცადოთ, რომ გამოხვიდეს სიღარიბიდან. ხალხი შეეჩვია უსაქმობას, მიწა გვეძლევა, გვაძლევენ მიწას და ჩვენ ვერ ვამუშავებთ ხშირ შემთხვევაში და ასე რომ შრომის საკითხი ძალიან აქტუალურია ჩვენთვის და ჩვენ უნდა კი არ უნდა ვისწავლოთ შრომა, ჩვენ უნდა აღვადგინოთ ის ტრადიცია, რომელიც იყო წინათ საქართველოში. აღმოსდეი, ეს რომ ვთარგმნოთ ჩვენ ქართულად არის კრავი ღვთისა. კრავი ღვთისა ეწოდება იესო ქრისტეს. როცა ივანე ნათლისმცემელი მივიდა იორდანესთან და იქ ნათლავდა ხალხს და მის მოწაფეთა შორის იყო პეტრე მოციქული, ანდრია პირველწოდებული და სხვები. ამ დროს მთიდან გადმოდგა, იქვე მიდიოდა იმასთან, უპირისპირდი იესო ქრისტე და ივანე ნათლისმცემელმა მიმართა ხალხს და უჩვენა მაცხოვარზე: აჰა, კრავი ღვთისა, აღმღებელი ცხოვრათა სოფლისა. ესე იგი მთელი ქვეყნის სოფლის ცხოვრათა აღმღებელია უპირისპირდი იესო ქრისტე. და ამიტომ სადიდებელია ეს უფლისო და რატომღაც სულმა მომთხოვა მე, რომ უნდა დამეწერა ლათინურ ენაზე, უძველესი ენა ლათინური ენა და ლამაზად ჟღერს ძალიან. ამიტომ მე ვიფიქრე, რომ ჩვენ უნდა ვადიდოთ უფალი ქართულადაც და სხვა ენებზეც. მით უმეტ ეს ლათინურ ენაზე მრავალ კომპოზიტორ, მსოფლიოს მრავალ კომპოზიტორს აქვს დაწერილი სანქტუსიც და აგნუს დეიც და სხვები. და ეხლა აი რა თქმა უნდა, ეს ძალიან სუსტი ნაწარმოებია ჩემი და იმათ არ შეედრება, მაგრამ მაინც მსოფლიომ უნდა იცოდეს, რომ ჩვენც ვადიდებთ უფალს როგორც შეგვიძლია. ეს იქნება უნიკალური ხატი, რომელსაც ჩვენ დავარქვით იმედი საქართველოსა და ის აღვლენილი ლოცვები, რომელიც შესრულდება ამ ხატის წინაშე, ფიქრობ, რომ იმ ლოცვებს უფალი შეისმის.
მე არ მეგულება სოფლიოში ამის თანახმატი. ერთმა დაუცო საქართველო ამ წმინდანების ლოცვით. მეფე დავით წინასწარმეტყველი ასე ლოცულობდა: მოიხსენე უფალო დავით და ყოველი სიმშვიდე მისი. დღეს როცა საოცარი წინააღმდეგობა და ბრძოლა ადამიანებს შორის, შევთხოვოთ უფალს, რომ როგორც დავით მეფეს მიმადლა სიმშვიდე, ისე მიანიჭოს საქართველოს.